სამთავრობო პროგრამის ძირითადი მიმართულებები დასაქმება ჯანდაცვა და სოფლის მეურნეობა. როგორც პრემიერ მინისტრობის კანდიდატმა ვანო მერაბიშვილმა განაცხადა, საბიუჯეტო თანხები შემდეგნაირად გადანაწილდება. პენსიების დაფინანსებას 6 მილიარდი ლარი მოხმარდება, ჯანმრთელობის დაზღვევას 3 მილიარდი, სოციალურ დახმარებისთვის 3 მილიარდია გათვალისწინებული, სოფლის მხარდაჭერის მიზნით და განათლების დაფინანსებისთვის 4-5 მილიარდი ლარი გამოიყოფა. მომდევნო 4 წელზე დაწერილ მთავრობის პროგრამაში არაფერია ნათქვამი ოკუპირებულ ტერიტორიებზე. რატომ არ მოხდა ახალ პროგრამაში ოკუპირებული ტერიტორიები? ამ კითხვაზე რეინტეგრაციის მინისტრი პასუხობს, რომ ახალი პროგრამის ძირითადი მიზანი ხალხის კეთილდღეობა იყო. ახალი პრიორიტეტების სახით, რომელიც გამოკვეთილი და დეტალური პრიორიტეტები იქნება შემადგენლობისთვის, მთავრობის და ბატონი პრემიერისთვის, ამ მხრივ ბუნებრივია აქცენტი კეთება იმაზე, თუ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რამდენად განვითარება ქვეყნის აღსაქმენი ხელშესახები საკუთარი ოჯახისთვის ხელშესახები იქნება თითოეული ჩვენი თანამოქალაქისთვის, რადგან ის განვითარება, რაც ქვეყანას გააჩნია, არ იყოს მხოლოდ ესეთი განვითარება, რომელსაც შეიძლება გარედან ადევნოს ადამიანმა თვალყური იყოს პოზიტივით გამშვალული, მაგრამ თვითონ ნაკლებად შეიქმნას, არამედ ყველაფერი ეს ხელმისაწვდომი თითოეული ოჯახისთვის. Если хочешь, что-то